შემდეგ შალვა კერესელიც. გომელაურთან დაკავშირებით უნდა ვიკითხო, ეს კაცი მისმა მოადგილემ ამხილა კაგებეს აგენტობაში, არ ვიცი, თქვა რომ კაგებეს გენერლებს ჩუმად ხდებოდა, მერე საქართველოში ჩამოყავდა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები მიმტანებად გადააქცია ბიჭები, რომლებიც სახელმწიფოს უნდა ემსახურებოდეს. ამაზე საუბრობს მისივე მოადგილე, რომელიც თანამდებობის პირი იყო, უშუალოდ შემსწრე იყო ამის, ანუ კაგებეს აგენტობაში მხილებული შინაგან საქმეთა მინისტრი, რომ ჯერ კიდევ მინისტრია. ამაზე არავის პასუხი არ გაქვთ, ისე წაიყრუეთ, თითქოს არაფერი არ ხდება ამ დღეების განმავლობაში. ან მუხთალი საქმესთან დაკავშირებით პირდაპირ თანამდებობის პირი გომელაურისვე მოადგილეს, სახელი და გვარებით ამბობს, რომელ საათზე გაატაცებინეს, ვის გაატაცებინეს, კონკრეტული სახელი და გვარები თქვა და ამასობაში რეაგირება გაქვთ ნული. მერე წინთ რომ ვიტყვით, რომ რუსული ინტერესები გაქვთ, ის რომ ბიძინა ივანიშვილი, უჩა მამაცაშვილი, ჩხარტიშვილი, რუხაძე, ხიდაშელი არია დასასანქცირებელთა სიაში, მათზე ცივილიზებულ სამყაროს აქვს წარმოდგენა, განსაკუთრებით უკრაინას, ომში მყოფ უკრაინას, რომ ისინი ეხმარებიან რუსებს ომში და რუსულ ეკონომიკაში ასხამენ ფინანსებს. ანუ პირდაპირ უკრაინაში ბავშვების ხოცვას, მშვიდობიანი მოქალაქეების განადგურებას ხელს უწყობენ და პარალელურად კაგებეს აგენტობაშია მხილებული შინაგან საქმეთა მინისტრი. ან მუხთალის საქმესთან დაკავშირებით, როგორ დავიჯერო უმრავლესობაში, ვინმეს კითხვა არ გაქვთ, როცა სახელობითად და გვარებით ასახელებს მისივე მოადგილე. კაგებეს აგენტ გომელაურს ასე ამბობს ყოველ შემთხვევაში მისივე მოადგილე და ციტირებ მის წინადადებას. ამასობაში პრეზიდენტ სააკაშვილთან არ უშვებთ საერთაშორისო დონის პროფესორს, ნობელის პრემიის ლაურიატს. ანუ აბა რა ბიუროკრატია და რაზე ლაპარაკობ, თუ ჭეშმარიტი ობიექტურობის დადგენა გინდა და თუ არაფერი დასამალი არ გაქვთ, ხომ გინდათ რომ ობიექტურობა დადგინდეს? ანუ ამ ექსპერტს რატომ არ უშვებთ და რატომ თამაშობთ პრეზიდენტის ჯანმრთელობით და სიცოცხლით, იმ პრეზიდენტის, რომელიც პუტინის ნომერ პირველი მტერია და ეს აღიარებული აქვს პუტინსაც და ცივილიზებულმა სამყარომ, ეს კარგად იცის და სხვათა შორის პუტინის ნომერ პირველი მოკავშირე ბორენკა ივანიშვილის ტყვეობაში იმყოფება ეს კაცი? ხომ გინდათ ჭეშმარიტი ობიექტურობის დადგენა, ხო, და შეუშვით პროფესორი ადამიანი, რომელიც ობიექტურ დასკვნას დადებს და შესაბამისად მოგიწევთ იმ ნაბიჯების გადადგმა, რაც მნიშვნელოვანია მისი ჯანმრთელობის და სიცოცხლის შენარჩუნებისთვის? დღეს პარალელურად ამ სხდომისა მიმდინარეობს ნიკა გვარამიას პოლიტიკური დევნილის სასამართლო პროცესი, ეგრეთ წოდებული სასამართლო პროცესი, და არ დაგვაუვისდეს ბიძინა ივანიშვილმა მისი დაკავება დაგავალათ მაშინ, როცა სტატუსი უნდა მიგვეღო და ეს იყო გზავნილი ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის, რომ არანაირი ევროპა არ გვაინტერესებს და არანაირი ცივილიზებული სამყარო ჩვენ არ გვაინტერესებს. აგერ ავტომობილი ათხოვა თურმე, მეუღლეს გადახედეთ თქვენსავე ოჯახის წევრებს, რამდენი თხოვნით და რამდენს პირადი მოხმარებისთვის იყინებთ ამ ავტომობილებს. მართლა სულელი არავინ არ არის, ყველამ კარგად იცით ვინ როგორ იყენებთ მათ შორის საბიუჯეტო სახსრებს. და ამაზე არ შემიძლია ერთი ხარაგაული საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე მოიკითხეთ, ეს კაცი დღეს დაკავებული უნდა იყოს სოციო დაუცველთა ბაზაშია, კაცი რომელსაც 3000 ლარზე მეტი ანაზღაურება აქვს, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეა და დაჭირებული ვარო შვილებსო ლუკმაპურს ვერ ვაჭმეო და 5000 ლარი მილიარდერის პარტია შეწირა 2021 წელს. ასეთ კორუფციაშია თავიდან ფეხებამდე ჩაფლული ქართული ოცნება, მაღალი თანამდებობის პირებით დაწყებული, ქვედა რგოლით გაგრძელებული და არ შემიძლია ასევე არ ეკითხოთ რა გააიაფეთ ქვეყანაში, რომ აძვირებთ ავტომობილების რეგისტრაციას 95 ლარიდან 100 ლარი რო ხდება და ასევე სანომრე ნიშნის ნომრის გამოცვლა 80 ლარი. რა გააიაფეთ, როცა პირდაპირ გაძვირებაზე გადადის. ლევან იოსელიანი, შალვა კერესელიძე, გიორგი ბოტკოველი, ირაკლი ზარქუა. მოგესალმებით. მე მინდა დაუბრუნდე საკითხს, რომელსაც რას პარლამენტში შემოვედი.